Am sutat și cine găsește de sa ministru și specialuri briefing-ii îți găbără, omisă ce-mi pildă prietășii ta văzut. Mă ulenă pe dacă și răbi ce-i poziție. Sa parlamentul arcev ne bia hlodeba. Sa cartolul și ISV Rogorț, oală democratiul sa hâmți pași, ar să băbs canonii, rom ariknes, da șobuli, am obceulis moscuidoa, an arcev ne bis ne bis miris hoaxit ca albebis stelop. Bolotul e bis canma lobeși. Am canonii sugul vol copista, am obceulis moscuidoa stelobis zalien și mașpo tabeli pacta bis din așa davechit. Ძალიან ცხადად მინდა დავაფიქსირო ერთი რამ, რაც ყველამ ვიცით, მაგრამ მოდი გავიხსენოთ. რატომ ენდობა საქართველოს მოსახლეობა საქართველოს სახელმწიფო ინსტიტუტებს დღეს? იმიტომ რომ ეს ინსტიტუტები ემსახურება მათ. რატომ გახდა საქართველო კანონმორჩილი ქვეყანა? იმიტომ რომ კანონი ერთია ყველასთვის. რატომ არის საქართველოს სახელმწიფო ძლიერი? იმიტომ რომ ის დგას სისტემებზე და არა ინდივიდებზე, არა პიროვნებებზე. ჩვენ არ მივცემთ უფლებას, არც ერთ პიროვნებას, არც ერთ პოლიტიკურ პარტიას. Și ar trebui să cartolul să hanțepos ez amusavali principe. Te zalien samțuharua, robatoni bidina Ivanișvili, te partie cartul iotsneba, rogorčas picrops rocanonze maglad gas. Te mudmiuat, mizan mimartulat, stilops da asustos canoni, te șesabam se democratia în coraniș. Magalitet. Sa patrolo polițist, metropolitanii samsahuristanam șromlebistemis, cușindeli politicuri angajirebis stelobavihot. Zalien martivira memohta. Საქართველოში, საქართველოს პოლიციის სხვადასხვა ქვედანაყოფებში მუდმივად, ყოველწლიურად, რეგულარულად მიმდინარეობს გეოგრაფიული და სამსახურეობრივი როტაციის პროცესი. არასოდეს არ დასმულა კითხვის ნიშანი ამ გადაადგილებებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ძალიან ცხადია ამ როტაციების მიზანი არის მხოლოდ და მხოლოდ თანამშრომლების გადახალისება, ბიუროკრატიული მოდუნების თავიდან აცილება და ეფექტური მუშაობის უზრუნველყოფა. Ამჟამად უკმაყოფილმა პოლიციელებმა წინასწარი პოლიტიკური კავშირების გამო არის სურვეს ამ როტაციაში მონაწილეობა დატოვეს პოლიცია. Და შეეცადნენ ამ ფაქტისგან რაღაცა პოლიტიკური სკანდალის აგორებას. ეს ცდელობა დარჩება მცდელობად. ანუ შეუმდგარ ცდად. საქართველოს პოლიციას აქვს ხალხის ნდობა, იმიტომ რომ ხალხმა იცის, რომ პოლიცია ემსახურება საქართველოს სახელმწიფოს და ხალხს. Არც ერთ პოლიტიკურ ჯგუფს, არც ერთ კონკრეტულ პიროვნებას. Ასე რომ პოლიცია ჩვეულებრივი კანონით განსაზღვრული წესით გააგრძელებს მუშაობას, მათ შორის იმისთვის, რომ თავისი კომპეტენციის ფარგლებში უზრუნველყოს დემოკრატიული არჩევნების ჩატარება და აგრეთვე თავისი კომპეტენციის ფარგლებში გააგრძელებს დანაშაულის პრევენციას და გამოვლენილ ფაქტებზე რეაგირებას, მათ შორის ამომრჩევლის მოსყიდვის ფაქტებზე რეაგირებას. ერთი ასეთი კონკრეტული გამოძიება ეხება Global Contact Consulting-ის სატელიტურ ანტენებს. Ușim poliția, să se mărtă logă de scotile bisa putzolze, am urcat lui Smosk idui să vă raudă pac de gamodzie bis proceși, droi bi da ca da ca, da sa ți obe buli sateliturii antene. Am să acmes ara peria rau cu saerto, medis hel mi sa zodă mă băsta na rea gățăm da gor temut. Să acme e heba, zalien concret uli politicuri ambiție bis cone pe iris mier, concret uli partii stine sa arce unu agitație spargilepși, concret uli am urcat lui stuis, კონკრეტული მატერიალური ქონების უფასო გადაცემას. შესაბამისად, ამომრჩევლის შესაძლო მოსყიდვას, რაც არის დანაშაული. ეს ისჯება კანონით. ჩვენ გვაქვს და გავაგრძელებთ ძალიან მკაფიო და მკაცრ ნულოვანი ტოლერანტობის პოლიტიკას ამარჩევნების გაყალბების, ამომრჩეველთა მოსყიდვის ნებისმიერ მცდელობასთან დაკავშირებით. ეს არ ნიშნავს, რომ რომელიმე კონკრეტული პოლიტიკური სუბიექტი განსაკუთრებული ინტერესის საგანი არის ან გახდება. ეს ნიშნავს მხოლოდ და მხოლოდ იმას, რომ კანონის აღსრულების დროს არ იქნება არავითარი კომპრომისები. თუმცა მეორეს მხრივ, სახელმწიფო არის და იქნება ძალიან ღია ნებისმიერ ახალ იდეასთან მიმართებაში, ჩაერთვება ნებისმიერ დისკუსიაში, თუ შესაძლებლობას მოგცემს კიდე უფრო ღია და სამართლიანი გავხადოთ წინა საარჩევნო გარემო. როგორც თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების სახელმწიფო კომისიის წევრი, მე ვაცხადებ, რომ რა თქმა უნდა სახელმწიფოს ვალდებულება უზრუნველყოს, რომ თითოეულ პოლიტიკოს ქონდეს თითოეულ ამომრჩევლამდე სათქმელის მიტანის სრული შესაძლებლობა. საქართველოს კანონმდებლობა ამხრივ ძალიან ღია და ლიბერალურია. ეს უფლება გარანტირებულია, მაგრამ ჩვენ გვინდა ამაზე შორს წავიდეთ. ჩვენ უკვე საუბრობთ საქართველოს პარლამენტთან იმაზე, თუ რა დამატებითი ზომები და ინიციატივები შეიძლება იქნას მიღებული იმისათვის, რომ წინა საარჩევნო კამპანიის პერიოდში ამომრჩეველს მრავალმხრივი ინფორმაციის მიღება გაუმარტივდეს. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის და კიდევ ერთხელ ბოდიში გიხდით, რომ გალოდინით.
Mașase este copil, dar pentru chartoa și negasă acum de sam ministru Dan de Caterni sculat zemi se obra poldros când întoarce bulmovle nebzeda cu global TV sirgulie când întoarce bulmovle nebzeda să vei poliția și arse bulrotația.